1972 წელს ვახტანგ გორგასლის მიერ კათოლიკოსად დადგინდა პეტრე და მთავარეპისკოპოსად სამოელი. მანვე დაადგინა 12 საეპისკოპოსო. აქედგან იწყეს კათოლიკოსთა მთავრობად. წერს მოქცევაი ქართლისაის მემატიანე. ეს ნიშნავს, რომ მეხუთე საუკუნიდან საქართველოს ეკლესიას გააჩნდა საკუთარი საეკლესიო კრება, რომელიც უფლება მოსილი იყო თავისი შინაგანი საქმეები, ეპისკოპოსთა ხელდასხმა გადაყენება თვითონვე განეგო. ეკლესია დამოუკიდებელი გახდა. მე-11 საუკუნეში ანტიოქიის ეკლესიამ მწვავედ დააყენა იბერიის ეკლესიის დამოუკიდებლობის საკითხი. არა უწყითო რა არის სარწმუნოებაი მათი. ამ დროს ათონის მთაზე მოღვაწე დიდმა მამამ, წმინდა გიორგი მთაწმინდელმა საპასუხოდ მიუგო. ერთი ღმერთი გვიცნობიეს, აღარა უარ გვიყოფიეს და არცაოდეს წვალებასა მიდრეკილარს ნათესავი ჩვენი. შვენი სესრედ რაითა წოდებული იგი მწოდებელსა მას დაემორჩილოს, რამეთუ პეტრესი ჯერარს, რაიღა დაემორჩილოს მწოდებელსა თვისა და ძმასა ანდრიას. წმინდა მამამ ქართული ეკლესიის აპოსტოლარული წარმომავლობის დასამტკიცებლად მოიშველია ბერძენი ავტორის ნაშრომი, მიმოსვლაი ანდრია მოციქულისა. ანტიოქიის საპატრიარქომ ეს ცნობა დამაჯერებლად და მისაღებად მიიჩნია. გიორგიევსკის ტრაქტატის მერვე მუხლში საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის შესახებ მხოლოდ ბუნდოვანი ჩანაწერი გვხვდება. 1801 წელს კი იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა ხელი მოაწერა მანიფესტს, რომლის მიხედვითაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა დასრულდა. იგი ორ გუბერნიად დაიყო და რუსეთის იმპერიას შეუერთდა. ქვეყნის ბედი გაიზიარა ეკლესიამაც. და მისი ავტოკეფალია გააოქმა რუსეთის იმპერიამ 19 საუკუნეში. ანუ იქამდე შეიძლება ითქვას უეჭველი ჩვენი ავტოკეფალური ეკლესია 19 საუკუნეში რუსეთმა გადააქცია რუსეთის ეკლესიის ერთ-ერთ საეგზარქოსოდ, ერთ-ერთ ნაწილად. ასე გაგრძელდა თითქმის 100 წელი. 1811 წლის 10 ივნის ალექსანდრე პირველი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ანტონ მეორეს წერს. საქართველოს სამეფოს რუსეთის სახელმწიფოსთან შემოერთების შემდეგ საქართველოს ეკლესიაც უნდა გაერთიანებულიყო უწმინდესისა და უმართებულესის სინოდის გამგეობაში. ახალ მართვა გამგეობასთან მოუთავსებელი იქნებოდა საქართველოსი კათოლიკოსის ყოფნა. ასე გაუქმდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ანტონ მეორე რუსეთში გადაასახლეს. შესაძაც რუსეთმა გააუქმა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, გააუქმა სწორედ იმიტომ, რომ ქართული ეკლესია იყო ის ძალა, რომელიც მნიშვნელოვნად ხელს უშლიდა მათ კოლონიალურ პოლიტიკას. ის ხელს უშლიდა ქართველების გარუსებას და საქართველოს ბოლომდე რუსეთის კოლონიად ქცევას, ხო? ამიტომ იყო რუსეთს საიმპერატორო ხელისუფლების გააუქმა და ამიტომ იყო, რომ ის თითქმის მთელი ერთი საუკუნე ეწინააღმდეგებოდა ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. დაიწყო უმძიმესი წლები ქართული ეკლესიის ისტორიაში. 14 ეპარქია საეგზარქოსო 5 ეპარქიამდე შეამცირა. ქართული მრავალხმიანი საგალობლები რუსულმა შეცვალა. გაიძარცვა ეკლესია მონასტრები. მთელი ერთი საუკუნის მანძილზე რუსეთის ეკლესია ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს უნდა აღიაროთ, იყო ერთ-ერთი იარაღი იმ პოლიტიკის გატარებისა, რომელსაც რუსეთის საიმპერატორო კარი ატარებდა. ხო, ეს ხო გარუსების პოლიტიკა. წირვა-ლოცვის აკრძალვა ქართულად, ჩვენი ფრესკების შეთეთრება, საეკლესიო საგანძურის რუსეთში გატანა, ეს ყველაფერს სწორედ ამას ემსახურებოდა. მეოცე საუკუნის დასაწყისში საქართველოს ეროვნულ განმანთავისუფლებელმა მოძრაობამ ქართულ სამღვდელოებასთან ერთად დაიწყო ზრუნვა ავტოკეფალიის აღდგენისათვის. ზოლა ავტოკეფალიის აღდგენისათვის ფაქტობრივად დაიწყო მაშინე, როდესაც რუსეთმა ჩვენ ავტოკეფალია გაგვიუკა. განსაკუთრებით გააქტიურდა ეს მოძრაობა 19 საუკუნის ბოლოსა და 20 საუკუნის დასაწყისში. ძალიან აქტიურობდნენ ქართული სასულიერო პირები, შეგვიძლია დაასახელოთ ეპისკოპოს კირიონი, შემდგომ კათოლიკოს პატრიარქი კირიონ მეორე, ეპისკოპოსი ლეონიდე, ასევე შემდგომ კათოლიკოს პატრიარქი. ძალიან აქტიურობდნენ ქართული მეცნიერები. 20 საუკუნის დასაწყისში რუსეთის ხელისუფლება წავიდა გარკვეულ დათმობაზე და გამართა რამოდენიმე შეხვედრა, რომელსაც ესწრებოდნენ ქართველი და რუსი სასულიერო პირები, ასევე ქართველი და რუსი მეცნიერები, სადაც ხდებოდა ავტოკეფალიის საკითხის განხილვა. ქართული მხარე ამტკიცებდა, რომ ქართულ ეკლესიას ავტოკეფალია ყოველთვის ჰქონდა და ეკუთვნოდა, რუსეთის რუსები ამტკიცებდნენ, რომ ქართულ ეკლესიას ავტოკეფალია კი ჰქონდა, მაგრამ კანონიერად არ ეკუთვნოდა. ეს ყველაფერი იყო თვალისასახვევად. რეალურად საიმპერატორო კარი ამნაბიჯის გადადგმას არაპირებდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ ქართული ავტოკეფალური ეკლესია იყო მათი კოლონიალური პოლიტიკის ძალიან ხელისშემშლელი ფაქტორი. უბრალოდ 20 საუკუნის დასაწყისში რუსეთის იმპერიაში შექმნილი რთული პოლიტიკური ვითარებისა და გამო აი ამ გარკვეულ დათმობაზე წავიდა საიმპერატორო კარი, რომ ამ საკითხზე საუბარი მაინც დაიწყო, თუმცა რეალურად არაფერი არ გაკეთებულა. მხოლოდ მას შემდგომ უკვე, რაც საიმპერატორო ხელისუფლება აღარ იყო და რუსეთში დროებითი მთავრობა იყო, დროებითი მთავრობა შედარებით უფრო დემოკრატიული იყო, მთელი რიგი თქვა
დემოკრატიული ნაბიჯები გადაიდგა, აი ამით ისარგებლეს ქართველებმა. ბრძოლა ქართველებს ამისათვის მთელი ერთი საუკუნის მანძილზე არ შეუწყვეტიათ. უბრალოდ ეს ხელი შემშლელი პირობა რაც იყო, თქვათ რუსეთის საიმპერატორო კარი, ამ მომენტში უკვე აღარ არსებობდა. აი ამაში ხელი შეუწყო ბუნებრივია იმას, რომ ჩვენ მოახერხეთ ავტოკეფალიის აღდგენა. 1917 წლის 12 ახალი სტილით 28 მარტს საქართველოს კლავ აღიდგინა ავტოკეფალია. 6 წლის შემდეგ ქართულმა ეკლესიამ კლავ აირჩია პატრიარქი. ეს პატივი და მძიმე ჯვარი წილად კირიონს ხვდა. აქედან გამომდინარე ის რაც მოხდა 1917 წლის მარტში იყო ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო და ძალიან სიმბოლურია რომ ჯერ მოხდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა და შემდგომ დაახლოებით 1 წლის მერე მოხდა უკვე საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენა ოდესაც 26 მაისს ჩვენ გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა. მიუხედავად იმისა რომ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია ყველა ქვეყანამ აღიარა 1950 წლამდე არ არსებობდა ამ აღიარების დამადასტურებელი ცნობა. ზოგიერთი უცხოეთის ეკლესია ამ ახალე მოპოვებული ავტოკეფალიას არ აღიარებდნენ 1990 წლამდე. და ამ დროისათვის ჩვენმა უწმინდესმა პატრიარქმა მათეოსს ჩვენს ბევრ მეცნიერს ღმერთმთავარს და პირადად მეც მონაწილეობდი ამ საქმეში მოუწოდა რომ ამ საკითხებზე ემუშავათ, ცნობები მოეგროვებინათ და მართლაც 90 წელს მოგახსენებათ რომ კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ აღიარა ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალია და როგორც თარგმნილ დოკუმენტში არის იქ დაწერილია რომ კონსტანტინოპოლი აღიარებს ჩვენს უძველეს ავტოკეფალიას. ქართულმა ეკლესიამ ავტოკეფალიის აღდგენის შემდგომ დაიბრუნა ის როლი და ის მნიშვნელობა რაც მას საუკუნეების მანძილზე ჰქონდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი პირველი რესპუბლიკა საერო სახელმწიფო იყო და ჩვენ დღესაც საერო სახელმწიფო ვართ, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ აღიაროთ, რომ ქართულ ეკლესიას ყოველთვის ჰქონდა, აქვს და ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. და აი ამ როლის შესასრულებლად მას აუცილებლად სჭირდებოდა ავტოკეფალიის აღდგენა. ეს სხვანაირად ის ამას ვერ შეძლებდა. ჩვენ მაგვორთ უფალს ყველა ფრისათვის. ეხარისტო მე კონსეონია ოლა. იმ დიდი წყალობისათვის რომელიც მან მოხდა. კატო მეღალო ელოსტონო პიომასელოსე. იმ განსაცდელისათვის რომელიც გამოიარა ჩვენმა ეკლესიამ და ჩვენმა ერმა. ეკლესიის ოფიეს იხე კი ეკლესია მას კეულაოსმას. და მაგვორთ უფალს ყველანდელი თქვა.